კვლავ გაგრძელდეს ამერიკულ. მადლობა მინდა გადავუხადო ამერიკელ ინსტრუქტორებს და ეუფონ Sergeants, corporals and distinguished guests. ის ჩათვლით მიმდინარეობდა პირველადი დონის საბრძოლო ოფიცრებო, სერჟანტებო, კაპრალებო, მოწვეულ ოსტატებო. I'm the United States European Command Bilateral Affairs Officer here. მემსახურები საქართველოს. მემსახურები საქართველოს. მემსახურები საქართველოს. დღეს საინჟინრო ბრიგადაში ჩატარდა ნატოს პარტნიორობა მშვიდობისათვის ფონდის პროექტი საქართველო 4-ის ფარგლებში საბრძოლო მედიკოსების ინსტრუქტორების მომზადება. მომზადდა 15 საბრძოლო ინსტრუქტორი. ამ სწავლებაში მონაწილეობდნენ ეუკომის 30-ე სამედიცინო ბატალიონის ინსტრუქტორები. სწავლება ჩატარდა საკმაოდ დადებითად, მივიღეთ ძალიან კარგი შედეგები. დღეს გადაეცა სერტიფიკატები 15-ვე სამხედრო მოსამსახურეს. During the last 2 weeks, ამერიკის შეერთებული შტატების ევროპულმა სარდლობამ ქართულ სამხედრო ექიმებს პირველადი სამედიცინო დახმარების აღმოჩენაში ორკვირიანი ტრენინგი ჩაუტარა. საქართველოს შეიარაღებული ძალების საინჟინრო ბრიგადის 15 ინსტრუქტორი სწავლებისას მიღებულ ცოდნას კოლეგებს გაუზიარებს. მათი სამსახურის მიზანი არა მხოლოდ ქართველი, არამედ ნატოს ეგიდით მიმდინარე საერთაშორისო მისიებში მონაწილე კოალიციური ძალების სამხედრო მოსამსახურეების სიცოცხლის გადარჩენა, დაჭრილ და დაშავებულ სამხედროთა ევაკუაციაა. მსგავსი სახის სწავლებები საქართველოს ნატოს სტანდარტებთან კიდევ უფრო დაახლოებაში ეხმარება. Rescue lives to bring soldiers to locations.